ჯირუნკუპეს ჩთაფეს ამაქს. პრეს. ნენასტინ ორგელა. ნასტი. ნასტი მაქს ჯონ. არი. ვოთ, ნესტაცენ კუტუმ ჰაციკა. აჰა, პრეს. ასე მოდიცნებ ეს. всё. არჩუკნერინ ქცეცირ მაქს? ხახი, კერაკრუმე ირანც ხი ქცეცირ ირანც. სირუნკერ ვრათ მითაფი. დავაი, პარი. მაქსურ პარი მიხატ. სიუნო თუ мама აქსელა. Камели, вонцер кес хава камели, ду дарцеле сам камели, чне мел кокарика. ხელო კუტუ მამაქს. ამო ვამაქს. ჰაცი კობუტეს მაქს ჯან. არი ეს ჰაცი კერდა ამი ბუჯური კტრუმე, ხა? ჰაცი კობი კუტუ ლავარე. დავაი. ჯური კდუნე მამის კომოჩ თაფეს. უტა ხმეს. აი ვაი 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 ერთ ძარქოს. ანუშლინი მაქს ანუშლინი ამოვა ხა დიე